Sharif as now illuminated. Has to be conducted in a hostile environment or an unclear situation in order to avoid an IED threat by the IRF is special design unit for supporting and handling all kind of scenarios which could be happened in AO. Enable us to reinforce the attack patrol to provide tactical combat casualties. Two attack helicopters look right. Engaged enemy in the compounds. They will remain on scene and provide armed overwatch. We'll follow out. The platoon enhanced the security perimeter in vicinity of the disabled vehicle. In the building with them receive further medical treatment and get them prepared for evacuation. The MEPT is Line 3, Alpha 1, Alpha 1, Line 4, Alpha, Line 5, Alpha. Investigations team is also a part of the IRF. The team dismount. You see, the Bison towing the disabled dingo. After that, one Mercedes-Benz Wolf from the military police, manned with German soldiers. Die Einsatzmedaille, der Hund. Herzlichen Glückwunsch. Danke. We all are brothers in arms. It is our proud, we are very proud with that. Ეს იყო მათი ინიციატივა, მსგავსი წრთნების ჩატარება და გერმანელი გენერლები არმალავენ თავიანთ აღფრთოვანებას, რომ ასეთი კომბინირებული თითოული ერის ჩართულობით მოხდა წრთნების ეფექტიანად ჩატარება. გამოავლინეს ჩვენმა ჯარისკაცებმა თავიანთ პარტნიორებთან ერთად ძალიან მაღალი დონე და გენერლის მიერ, გენშტაბის ხელმძღვანელის მიერ გერმანიიდან ჩვენ დავიმსახურეთ ძალიან დიდი მოწონება ამ წრთნების ინიცირებისთვის და მაღალ პროფესიონალურად ჩატარებისთვის. მე პირადად ვარ ძალიან ამაყი, როდესაც ამას ხედავ და როდესაც ამ დაფასების სიტყვებს ვისმენ. You can be proud on your soldiers as I am. თქვენ შეგიძლიათ იამაყოთ თქვენი სამხედროებით, მე ვამაყობ ქართველი ჯარისკაცებით. მათ მიერ სწავლების დროს გამოვლენილი ძალიან მაღალი სტანდარტი ერთობლივი თანამშრომლობის კარგ შესაძლებლობას იძლევა. ამის საშუალება წარსულში ხშირად არ ქონია. ყველა სამხედრომ, რომელიც სწავლებაში მონაწილეობდა, ძალიან მაღალი დონის უნარჩვევები გამოავლინა. ჩვენ ვაცნობიერებთ, თუ რამხელა პასუხისმგებლობა აკისრიათ ასეულისა და ოცეულის მეთაურებს. ისინი განკარგავენ ყველა რესურს და არამხოლოდ ხელმძღვანელობას, ობენ ქვეითა ოცეულს, არამედ მათზეა დამოკიდებული ქვედანაყოფის წარმატებული ოპერაცია, დაწყებული ვერტმფრენების კოორდინაციიდან სამედიცინო მხარდაჭერის ორგანიზებით დამთავრებული. საჩვენებელი სწავლება ძალიან მაღალ დონეზე ჩატარდა. გაიმართა საჩვენებელი სწავლება მხარდამჭერ ელემენტებთან ერთად, რაც მოიცავს მოკავშირე ქვეყნების ჩართულობას ამ სწავლებაში. დაახლოებით ღებულობდა 5 ქვეყანა ამ სწავლებაში მონაწილეობას და მერთაურობდა სტრაფი რეაგირების მეთაური, ბრაოცეულის მეთაური, უფროს ლეიტენანტი მაზმაშვილი.